ქრისტი, შენთვის მაქვს ჩელენჯი მოკლედ. თუ ამ ჩელენჯს შეასრულებ, წაგიყვან დასასვენებლად იქ, სადაც იტყვი, ამ ზაფხულს ნებისმიერ თვეში სადაც იტყვი, იქ წაგიყვან აუცილებლად. ხო გჯერა? კი, არ მჯერა, მაგრამ კაი. არა, მართლა წაგიყვან. მოკლედ, ორი ვარიანტი გაქვს. ან ეს შაურმა უნდა შეჭამო რვა ლუკმაში, რვა ლუკმაში წარმოიდგინე. ან აი ეს ჰალაპენიო უნდა შეჭამო ერთიანად, აი ესე ხელზე დაიყარო და გადაყლაპო და შეჭამო. თუ ოღონდ ერთ-ერთი უნდა აირჩიო, მერე მეორედ გაკეთების უფლება არა გაქვს. თუ რომელიმეს მაინც იზავ, ანუ ჩემი აზრით ძალიან დიდი შანსი გაქვს. აუცილებლად შეგისრულებ შენ მაგ ერთ სურვილს. ეს ცხარეა? ჰალაპენიო ცხარეა, აბა რა არის ქრისტე? ძალიან? არა, ძალიან არ არის. აი მაშინ ამას ავიღებ. მართლა? ხო. ოკეი. მიდი, გავერთობდი. ეგრევე გადავიყარო? კი, ხელზე დაიყარე, ხელზე გადმოიყარე. აუ, აი ესე, სულ უნდა გადმოიყარო. არა უშავს, დაიბან ხელს. 3 2 1. აუ, რამდენია ჩემ. კაი, გეყოფ აი მაგას თუ შეჭამ, მაგრამ აი რაც ჩაიყარე, მაგას თუ გადაყლაპავ, მორჩა. გითხარი ქრისტე, როგორია? ბევრი ჰალაპენიო ერთად. ცხარეა? ცხარეა? რამე გითხარი ქრისტე, რა გჭირს? აქ ცეცხლები მიგახატო პირზე? აი მე რა ცხარეა. ენა დამიბოშდა. ხალხო, ყველაზე ცხარე ჰალაპენიო მხოლოდ ვაკის საშაურმეში. მოდით და ცხარე ჰალაპენიო მიგირთვით. სამწუხაროდ აღარ გეკუთვნის დასვენება. ამ ზაფხულს არ ისვენებ ქრისტე. აი მე კუჭი დამეწვა ბიჭო.